Mas ao que eu deixo de torcer já está bem o que tinha pelo aqui, sou hoje está bom a dormir, posso passar por tudo, por si, esse por trabalho de nove, por dentro, e o teu filho. Eu o que tinha pelo aqui, não é tudo o que eu faço. O que é só nos esforços aí, não é nada, não é nada, não é nada, não é nada, não é pentru a înțelege și puterea de a avut tentarea de și bine. Vrem să fiți de a înțelege și Nica Sistu a zis și am de lucru cu Cuzda, dar eu urma să tot dumneavoastră frumos și să vă dați cu de eu Cuzda. O dată țarba ca cum vii să ne vom, ce un Vezdeba, cu pe o de pe Sanșinare, o dată de dat, că eu vină și un bici cu Cuzda, a tot să-ți o zis, dar e din toale la. Și dumneavoastră că nu dai. E de și pe și unde Он е зле тава ли да се да чуе не си го мисля. Оди, Два спортсмени тук ави цардгенели калак шаулеаше Европис чемпионатзе. Мои повет сламети медали, акидан отхи окро, хути верцли да руа бринджаус. Диди царматеба, руа спортсмени тмо повеба. Митумете сурос, сами ахали ახალგაზრდა სპორტსმენი ყავდა, რომელიც პირველად მონაწილეობდა ამ ჩემპიონატზე. ყველაზე დიდი წარმატება ჰქონდა გიგა გელაშოს, რომელმაც ორი ოქრო, ერთი ვერცხლი და სამი ბრინჯა მოიპოვა. ასევე გიორგი მეშვილდიშვილმა ერთი ოქრო, ერთი ვერცხლი და სამი ბრინჯა. და გიორგი ფარადაშვილმაც კიდე ერთი ოქრო და ერთი ვერცხლი და ორი ბრინჯა. და ყველაზე შესანიშნავი იყო, რომ ავთო ცერცვაძემ მოუგონ სოფლიოსა და ევროპის ჩემპიონს 7 წლის განმავლობაში მარგიებს, მაგრამ ფინალში წააგო უკვე მოგებული და ვერცხლის მედალი დაიმსახურა. ტურნირი საკმაოდ ძლიერი ტურნირი იყო, იმიტომ რომ თლიანი შემადგენლობები იყვნენ. ყველაზე ძლიერი, ესე იგი, რა თქმა უნდა, რუსეთი, უკრაინა, პოლონეთი, მთელი შემადგენლობით იყვნენ ჩამოსულები. საუკეთესო სპორტსმენები ყავდათ ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონები. Პირადად მე პირადში, ესე იგი, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი და როგორც უკრაინის, ისევე რუსეთის წარმომადგენელი შემხდენ. ნახევარ ფინალში უკრაინელი დაამარცხა, ფინალში გადასასვლელზე უკვე რუსეთის წარმომადგენელი დაამარცხა და მე უკვე ფინალი იმდენად ძლიერი მქონდა. ნახევარ ფინალი და ფინალი, რომ ფინალი უკვე რუსეთის წარმომადგენელთან მომიწია დათმობა. Ევროპის ჩემპიონატი ძალიან ძლიერი შემადგენლობით იყო ჩამოსული. გუნდური მეორე ადგილი ავიღეთ დიდებში, ნუ შეგვეძლო რა თქმა უნდა ევროპის ჩემპიონობა.